გამარჯობა. დღეს ერთი მართლა საინტერესო ამბავი მაქვს მოსაყოლი. ავსტრიის მთავრობას თურმე რესტორნებში მოწევის აკრძალვაზე აზრი შეუცვლია. როგორც BBC უწყება, ავსტრიის ახალი მთავრობა უარს აცხადებს მიიღოს კანონი თამბაქოს მოწევის აკრძალვაზე რესტორნებში. ევროკავშირის ქვეყნების უდიდესი ნაწილის ბარებში, რესტორნებში და სხვა საჯარო ადგილებში მოწევა აკრძალულია. მაგრამ ავსტრიამ გადაწყვიტა ზოგადი ტენდენციის საწინააღმდეგოდ იმოქმედოს. 2015 წლის მაისში ავსტრიამ უკვე მიიღო კანონი, რომელიც კრძალავდა მოწევას საჯარო ადგილებში. კანონი ძალაში უნდა შესულიყო 2018 წელს, მაგრამ ავსტრიის ახლადარჩეულმა მთავრობამ გადაწყვიტა ვარი ეთქვა ამ კანონის ამოქმედებაზე. ალბათ გემახსოვრებათ, რომ საქართველოსიც დიდი გარჩევა და დავიდარება იყო საჯარო სივრცეში თამბაქოს მოწევის თაობაზე. და აპელირება, როგორც წესი, კეთდებოდა ევროკავშირის რეგულაციებზე და ყოველთვის უკავშირდებოდა ვიზა ლიბერალიზაციის მიღება არ მიღების საკითხს. თუ ამ კანონის გადავადება არ მოხდა, მაისში ჩვენს რესტორნებში მოწევა აიკრძალება. დაუბრუნდეთ ავსტრიას. როგორც ვიცით, ამ ქვეყანაში არსებობს კოალიციური მთავრობა, რომელიც დაკომპლექტებულია მემარჯვენეებისა და ულტრამემარჯვენეების მიერ. ანტინიკოტინური კანონის გაუქმების მთავარი ინიციატორი არის ულტრამემარჯვენეთა თავისუფლების პარტიის ლიდერი, ვიცე-კანცლერი ჰანს ქრისტიან შტრახერი. მან ავსტრიის პარლამენტში გამოსვლისას განაცხადა, რომ მოწევის აკრძალვა საჯარო ადგილებში მოქალაქეების თავისუფლებას ზღუდავს. მისი აზრით, რესტორნებმა თავად უნდა გადაწყვიტონ, ჰქონდეთ თუ არა მწევლებისთვის განკუთვნილი დარბაზი. ხოლო კლიენტს უფლება ეძლეოდეს ყავისმის დროს მოწიოს სიგარეტი იქნება ეს, სიგარო თუ ჩიბუხი. ავსტრიის სამედიცინო საზოგადოებამ მწვავედ გააკრიტიკა მთავრობის გეგმები მწევლებთან დაკავშირებით. ვენის სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი მანფრედ ნებერგერი მიიჩნევს, რომ ვარის თქმა მწეველთა შეზღუდვის კანონზე წარმოადგენს კატასტროფას ქვეყნისთვის. ეს არის უპასუხისმგებლობა მთავრობის მხრივ და ნიშნავს თამბაქოს ლობის გამარჯვებასო. ახალმა მთავრობამ ავსტრია ევროპის საფერფლად აქციაო, განუცხადა ნებერგერმა BBC-ს. თავად ავსტრიის მოსახლეობაშიც არ არსებობს ერთიანი აზრი ამ საკითხზე. ხალხის ერთი ნაწილი თვლის, რომ საჯარო თავშეყრის ადგილებში მოწევა უნდა აიკრძალოს, მეორე ნაწილი უარზეა. თვით ვენის ცენტრის ცნობილ კაფეებში არ არსებობს ერთიანი რეგულაცია. ზოგიერთ კაფეში უკვე აკრძალულია სიგარეტის მოწევა, მაგრამ დანარჩენ კაფე რესტორნებში მოწევა დაშვებულია. რესტორნების მფლობელების აზრით, თუ რესტორნებში მოწევა აიკრძალება, მაშინ ისინი უამრავ კლიენტს დაკარგავენ. ავსტრიის სავაჭრო პალატის სტატისტიკაზე დაყრდნობით, რესტორნებში, სადაც მოწევა აიკრძალა, 5% დაეცა შემოსავალი. ახლა სიმართლე რომ ვთქვათ, ტრადიციული ავსტრიელისთვის მოწევაზე ვარის თქმა მართლა შევიწროებაა. მას ვერ წარმოუდგენია, რომ შესვენებაზე შევიდეს ძველი ვენის კაფეში, დალიოს ერთი ჭიქა ცნობილი ვენური ყავა და არ მოწიოს სიგარეტი. ამ ცნობილ კაფეებში ხომ ვენის ინტელიგენცია იკრიბებოდა, აქ მუსაიფობდნენ ცნობილი მწერლები, მხატვრები, პოლიტიკოსები, შტეფან ცვაიგი, გუსტავ კლიმტი, ჰუნდერტ ვასერი და რა თქმა უნდა ზიგმუნდ ფროიდი. აბა წარმოიდგინეთ, ზიგმუნდ ფროიდი თავისი განუყრელი სიგარის გარეშე. თამბაქოს მოწევა სულ ცოტა ხნის წინ თავისუფალი ადამიანის ცხოვრების განუყრელი ნაწილი იყო. მოკლედ, ცნობილი დილემა: ჯანმრთელობა თუ ადამიანის უფლებები და თავისუფლებები ავსტრიის მთავრობამ თავისუფლების სასარგებლოდ გადაწყვიტა. აქ გემშვიდობებით, მე ნუგზარუხაძე ვარ, ისე რომ იცოდეთ, ჯერ კიდევ არ ამწეველი.